საღამო მშვიდობის. Პირდაპირ ეთერშია მარნეული TV-ის საინფორმაციო გამოშვება. დღის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს მარნეული TV-ის საინფორმაციო სამსახურთან ერთად მე ეკაერაძე და სალო სალახლი წარმოგიდგენთ. Salam Lairam hepinizi. MARNEULI televiziyasının komandasıyla birlikte mən Salo Salahlı ve Ekayiradzinin təqdim edəcəyi xəbər buraxılışı efirdədir. MARNEULİ municipalitetin sopel Sabirkenchi, ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლა შენდება. Სკოლა 450 მოსწავლეზეა გათვლილი. Სკოლის მიმდინარე სამუშაოები დღეს ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ადგილზე მოინახულეს. MARNEULİ municipalitetin sopel Sabirkenchi, ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლა შენდება. Მიმდინარე სამუშაოებს საქართველოს პარლამენტის წევრი, მარნეულისა და გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატი ზაურ დარკალი, ქვემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული შოთა რეხვიაშვილი, საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გიორგი ციბაძე, მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე, მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი ქენან ომაროვი და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. Minda gitkhat rom am axali skolebit namdvilat axali sitsotsqle shemovida titoul sopelshi sadats ashenda tanamedrove zalyan magari skolebi khlo vimqopebit sopel Sabirkenchi sadats ikneba qola infrastruktura imisatvis rom am sopelshi gaezardos upro nichieri upro ganatlebuli taoba da axalgazdoba me didi madlova minda gadaukhado tsentralum mtavrobas munitsipalur gamitarebis fonds am zalyan didi sachkhuristvis MARNEULIS municipalitetshi MARNEULIS municipalitetis sopel Sabirkenchi sadats 5000-ამდე მაცხოვრებელია მოძველებული სასკოლო ინფრასტრუქტურა იყო და აქ საფუძველი ჩაეყარა და ინტენსიურად მიმდინარეობს თანამედროვე ტიპის 450 ბავშვზე გათვლილი სასკოლო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რასაც კონტროლს უწევს და ფინანსურად უზრუნველყოფს ცენტრალური ხელისუფლება და მუნიციპალური განვითარების ფონდი. ეს არის ძალიან დიდი მასშტაბის მშენებლობა. ზოგადად ჩვენ არაერთგზის გვითხოვს, რომ ბოლო წლების მანძილზე უპროცენტეთოდ მასშტაბური სასკოლო ინფრასტრუქტურის განახლება მიმდინარეობს მთლიანად ქვემო ქართლის მხარეში. 16 სკოლა შენდება, დასრულებულია მათ შორის უმრავლესობა, მაგრამ სამი მიმდინარე პროცესშია და სამი ამასთან ერთად კიდევ არის რეაბილიტაციის პროცესში, სრული რეაბილიტაციის პროცესში. მთლიანად 50 მილიონ ლარს აჭარბებს სასკოლო ინფრასტრუქტურის მშენებლობა მხარეში დაფინანსებით და ნიშანდობლივია, რომ მარნეული თავისი მრავალრიცხოვანი მოსახლეობიდან გამომდინარე 8 სკოლით იქნება უზრუნველყოფილი, რაც ცალსახად აღნიშნავს ჩვენი ხელისუფლების მიდგომებს ბავშვების სააღმზრდელო დაწესებულებების და სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარების და მოწესრიგებისათვის, რომ მათ მიიღონ ხარისხიანი განათლება. MARNEULIS municipalitetis sopel Sabirkenchi მოსწავლეები წლების განმავლობაში ამორტიზირებული სკოლის შენობაში სწავლობდნენ. მალე მათ 450 მოსწავლეზე გათვლილი ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლა ექნებათ. მიმდინარე სამუშაოები 2022 წელს დასრულდება. Municipaluri განვითარების ფონდი საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის მშენებლობის და რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში, რომელიც 2019 წელს დაიწყო, საქართველოს მასშტაბით ახორციელებს 67 სკოლის მშენებლობას, ასევე დაახლოებით 100 სკოლის რეაბილიტაციას, ხოლო რაც შეეხება ქვემო ქართლის რეგიონს, სამშენებლო კუთხით არის 16 სკოლა რეალურად, რაც ახლა უკვე ზოგი დასრულებულია და ზოგიერთი მიმდინარე პროცესში არის. ჯამურად 53 მილიონი ლარი არის ბიუჯეტიდან გამოყოფილი, საიდანაც მხოლოდ 35 მილიონი ლარი MARNEULIS municipalitetze მიემართა. Სიამაღით მინდა გითხრათ, რომ Sabirkenchi მომავალ სასწავლო წელს ევრო სტანდარტებით ახალი სკოლა იხსნება. MARNEULIში ვაგრძელებთ აქტიურად სასკოლო ინფრასტრუქტურული პროექტები. Პირადად ჩემი პრიორიტეტია აღნიშნული მიმართულება, რადგან ქვეყნის წარმატებული მომავალი სრულყოფილ განათლებაშია. შეგახსენებთ, სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებით მიმდინარე წელს საქართველოს მთავრობისა და საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით MARNEULIS მუნიციპალიტეტში 8 ახალი სკოლა აშენდა.
MARNEULI Bələdiyyəsinin Sabir kənddə müasir standartlara uyğun məktəb inşa olunur. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. MARNEULI Bələdiyyəsinin Sabir kənd kəndində yeni müasir standartlara uyğun məktəb tikilir. Gürcüstan parlamentinin üzvü MARNEULI və Qardabanın majoritar deputatı Zardar Qallı, Kvömü Kartili qubernatoru Şatar Əxviyaşvili, Gürcüstanın Bələdiyyə İnkişaf Fondunun icraçı direktorunun müavini Giyorgi Tsipadze, MARNEULI Bələdiyyə Məclisinin sədri Əmrən Giyorqadze, MARNEULI Bələdiyyə Meri Kənan Ömərov və yerli özün idarəetmə nümayəndələri işlərin gedişatı ilə yerindəcə tanış oldular. Qeyd edim ki, yeni məktəblərin inşası ilə hər bir kəndə yeni bir həyat verilmiş oldu. Həqiqətən də bizim şagirdlərimiz üçün, gənclərimiz üçün çox böyük bir hədiyyədir. Biz hər bir məktəb inşa olunan kəndlərdə çox xoşbəxt şagirdlər görürük. Yeni, müasir infrastrukturla inşa olunmuş bu məktəblərdə gənclərin yüksək səviyyədə təhsil almaları üçün hər bir şərait yaradılmışdı və bugün biz Sabir kənd məktəbinin inşası prosesi ilə tanış olduq. Bu kənddə böyük, bütün kəndi əhatə edəcək yeni müasir bir məktəb tikilir. Qiyməti 6 milyondan artıq olan məktəbdir və burada bağlı idman zalı, açıq idman meydançası, müxtəlif istiqamətlərdə məktəb otaq kabinetləri və şagirdlər üçün hər bir şərait yaradılır ki, onlar müasir bir infrastrukturda daha keyfiyyətli təhsil ala bilsinlər. Mən bütün Sabir kənd sakinlərini inşası gedən məktəbin münasibəti ilə təbrik edirəm. Bütün kəndlərimizi təbrik edirəm, aradakı yeni məktəblər inşa olunubdur. Biz yaxın vaxtda o məktəblərin açılışını da edəcəyik və mən əminəm ki, bu 8 məktəbin inşası və 3 məktəbin təmiri, hansı ki, Gürcüstan üzrə MARNEULI bugün liderdir məktəblərin inşası siyasında, bizə imkan verəcək ki, daha təhsilli və daha gözəl bir nəsil böyüsün. 5000-ə qədər sakin olan Sabir kənddə köhnəlmiş məktəb fəaliyyət göstərirdi. Burada hal-hazırda intensiv olaraq müasir standartlara cavab verən 450 şagird üçün nəzərdə tutulmuş məktəbin inşası işləri yata keçirilir. Nəzarət və maddi dəstək Mərkəzi Hökumət və Bələdiyyə İnkişaf Fondu tərəfindən təmin olunur. Bu, geniş miqyaslı tikintidir. Biz bir neçə dəfə qeyd etmişdik ki, ümumiyyətlə, Kvömü Kartildə son bir neçə il ərzində çox sayda infrastruktur layihələri həyata keçirilirdi. Kvömü Kartil miqyasında 16 məktəb inşa olunur. Bunlar arasında əksəriyyət artıq başa çatdırılıb. 3-ü hal-hazırda inşa olunur, 3-ü isə bərpa olunur. Ümumilikdə 50 milyonlar məktəb infrastrukturunun tikintisi üçün nəzərdə tutulub. MARNEULI-nin çox əhalisi olduğundan irəli gələrək 8 məktəblə təmin olunacaq. Bütün bunlar təhsil istiqamətində hökumətimizin yanaşmasını əks etdirir. MARNEULI Bələdiyyəsinin Sabir kənd kəndində şagirdlər illərdir köhnəlmiş məktəb binasında təhsil alırdılar. Tezliklə onlar 450 şagird üçün nəzərdə tutulmuş müasir standartlara uyğun yeni məktəbə sahib olacaqlar. Devam edən işlər 2022-ci ildə başa çatacaq. Bələdiyyə İnkişaf Fondu təhsil infrastrukturunun tikintisi və reabilitasiyası layihəsi çərçivəsində Gürcüstan miqyasında 67 məktəbi tikintisinə yata keçirir. Həmçinin təxminən 100 məktəbin reabilitasiyası işlərini həyata keçirir. Kvömü Kartili regionuna gəldikdə isə 16 məktəb inşa olunur. Bəzisi artıq başa çatdırılıb, bəzisi isə davam etdirilir. Ümumilikdə 43 milyon lari bütçə ayrılıb, 35 milyon isə sadəcə MARNEULI Bələdiyyəsi üçün Övünərək demək istəyirəm ki, Sabir kənddə gələn il tədris ilində Avropa standartlarına uyğun yeni məktəb açılacaq. MARNEULI-də məktəb infrastrukturu layihələrini aktiv şəkildə davam etdiririk. Şəxsən mənim üçün sözü gedən istiqamət prioritetdir. Ona görə ki, ölkənin uğurlu gələcəyi elə təhsildədir. Xatırlatmaq istərdik ki, dövlət büdcəsinin maliyyəsi ilə Gürcüstan hökumətinin və Gürcüstanın Bələdiyyə İnkişaf Fondunun dəstəyi ilə bu il MARNEULI Bələdiyyəsində 8 yeni məktəb tikilib. MARNEULI-ის მუნიციპალიტეტის სოფელ ალგეთში სასმელი წყლის ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. Პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. რა თანხები გამოყო ამისთვის MARNEULI-ის მუნიციპალიტეტის მერიამ, ამის შესახებ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. MARNEULI-ის მუნიციპალიტეტის ალგეთის ადმინისტრაციულ ერთეულში მცხოვრებ მოსახლეობას სასმელი წყლის პრობლემა მოუგვარდება. ალგეთში სასმელი წყლის ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო.
მარნეულის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს წყალმომარაგების ქსელების მშენებლობა, რომელიც სასმელი წყლით მოამარაგებს ორ სოფელს. მიმდინარე სამუშაოებს ასრულებს შეპესეს სერვისი. დამკვეთია მარნეულის მუნიციპალიტეტი. სამუშაოების ვადა არის 6 თვე. ალგეთის ადმინისტრაციულ ერთეულში სასმელი წყლის პრობლემის მოგვარების მიზნით მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიამ მიმდინარე წყლის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 1 მილიონ ლარზე მეტი გამოყო. სოფელ ალგეთში დღესდღეობით მიმდინარეობს სასმელი წყლის სარეაბილიტაციო სამუშაოები. დამატებით უნდა მოეწყოს მილმდენი, ეს 160 დიამეტრიანი მილმდენი, რომელიც მოამარაგებს როგორც სოფელ ალგეთის, ისე აზისკენცის და თაზაკეთის მოსახლეობას. აგრეთვე ხუტოლეს ბადინში ეწყობა შიდა ქსელი და აქაც მთლიანად მოეწყობა მრიცხველები და მოსახლეობას მიეწოდება სასმელი წყალი. აღნიშნული სამუშაოები ფინანსდება ადგილობრივი ბიუჯეტით, სოფელ არგეთის და აზისკენტის და თაზაკეთის მიმართულებით გამოყოფილია 829,302 ლარი და სოფელ ხოტელის ბადენის შიდა ქსელის მოწყობის სამუშაოებზე 397,887 ლარი. პროექტის თანახმად, მარნეულის მუნიციპალიტეტის ალგეთის ადმინისტრაციულ ერთეულში მიმდინარე სასმელი წყლის ქსელის სარეაბილიტაციო სამუშაოები თებერვალში დასრულდება. MARNEULI Belediyesinin Alget kəndində içməli su layihəsi həyata keçirilir. Layihənin dəyərini isə hazırladığımız süjet izləyə bilərsiniz. MARNEULI Belediyesinin Alget İnzibat ərazi vahidliyində yaşayan əhalinin içməli su problemi həll olunacaq. Algetdə içməli su şəbəkəsinin bərpası işlərinə başlanılıb. MARNEULI Belediyesində iki kəndin içməli su ilə təmin edəcək su təchizatı şəbəkəsinin tikintisi işləri həyata keçirilir. Sözü gedən işləri servis şirkəti həyata keçirir. İşlərin həyata keçirilməsi müddəti 6 aydır. MARNEULI Meriyası Alget İnzibat ərazi vahidliyinin içməli su probleminin həlli üçün cari ilin yerli büdcəsindən 1 milyon lirədən çox vəsait alır. Alget kəndində bugünkü gün içməli suyun reabilitasiyası işləri həyata keçirilir. Necə ki, Algetini, eləcə də Əsikənd və Təzəkənd əhalisini içməli su ilə təmin edəcək. Xudur ləcbədində də daxili şəbəkə tikilib, burada sayğaçlar quraşdırılıb və əhali içməli su ilə təmin olunacaq. Sözü gedən işlər yerli büdcədən maliyyələşdirilir. Algeti, Təzəkənd və Əzizkənd istiqamətində işlər üçün 829.300 kilo ayrı ayrılıb. Xudur ləcbədində içməli suyun quraşdırılması üçün isə 397.887 lira ayrılıb. Əzizkənd də Təzəkənd mimarlıqı Lahiyyə əsasən, MARNEULI Belediyesinin Alget İnzibat ərazi vahidliyində içməli su şəbəkəsində davam edən bərpa işləri fevral ayında başa çatdırılacaq. Koronavirusis gavrçələbiz prevensiyiz miznit, Androistus municipalitetis maştabit arsebuli totxmeti sabavşo bağıdan xolot erti droebit ar funksionirebs. Çöni siujet idən şeyit qobd, romel sabavşo bağşi armim dinareops atsalu ağımzdelobiti prosesi. Მარნეულში კორონავირუსის დაფიქსირების გამო ერთი საბავშვო ბაღი და ორი ცალკეული ჯგუფი დროებით დაიხურა. სასწავლო აღმზრდელობითი პროცესი დროებით შეჩერებულია ეგრეთ წოდებული შაუმიანი ძველ საბავშვო ბაღსა და ქალაქ მარნეულში ნომერ მესამე საბავშვო ბაღის ორ ჯგუფში. შაუმიანის ძველი ბაღში დაფიქსირდა 4 თანამშრომელს დაფიქსირდა კორონავირუსი და იმის გამო დავხურეთ ბაღი 8 დღის განმავლობაში. მესამე ბაღში დაუდასტურდა 3 თანამშრომელს კორონავირუსი და 2 ჯგუფი დახურული იქნა. მარნეულის მუნიციპალიტეტის მასშტაბით 14 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს. ბაღებში სასწავლო აღმზრდელობითი პროცესი კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით შესაბამისი რეგულაციების დაცვით ხორციელდება. MARNEULI Belediyesində koronavirusa yoluxmalına görə 74 uşaq bağçasından birinin fəaliyyəti müvəqqəti olaraq dayandırılıb. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. MARNEULI-də bir uşaq bağçası və iki ayrı qrup koronavirusa yoluxmalına görə müvəqqəti bağlanıb. Şamyanın köhnə uşaq bağçası və MARNEULI-nin 3 saylı uşaq bağçasının iki qrupunda tədris prosesi koronavirus səbəbi ilə müvəqqəti olaraq dayandırılıb. Şamyanis
Dveli Baxşi. Şamyanın köhnə uşaq bağçasında 4 əməkdaşda koronavirus təsdiqləndi. Buna görə həmin uşaq bağçasını 8 günlük bağlamalı olduq. Marneulinin 3 saylı uşaq bağçasında isə 3 əməkdaşda müəyyən olundu. Bu səbəblə 2 qrupda tədris prosesi müvəqqəti olaraq dayandırıldı. Marneuli Bələdiyyəsində 14 uşaq bağçası fəaliyyət göstərir. Koronavirusun yayılmasının qarşısını alınması məqsədilə uşaq bağçalarında yeni yetmələrin təlim-tərbiyə prosesi müvafiq qaydalara uyğun həyata keçirilir. Dğəs Mama Gabrielis Xsenebiz dğəyəm. Cmindanis çıxovrəbiş əsəxəb naxəb çöniz yüzədi. 2 noyəmbəri Cminda Mama Gabriel Salosisa da Ağımsarəbliz Xsenebiz dğəyəm. Sakartolos Martmadidebeli Eklesiis, Minda Sinodma, Arkimandriti Gabrielits, Mindanat, Oriatas Tormetitlis, Ottek Embers, Minda Sinodis, Tomas de Sheratsha, Missir Senebis Dretki, Ori Noemberi Daadkina, Sahelat Hirsi Mama, Gabriel Salosietota. Mama Gabrieli, Eris Katsobashi, Koderzi Vasilis de Urgebazeiko, Igiatas Ras, Ottatsrasvis, Ottaeps Augustos Daipata. Mama Gabrieli გასაოცარ სულიერებას ბავშვობიდანვე ამშღავნებდა. 12 წლისამ კარგად იცოდა სახარება. ჯერ პატარა სენაკი, შემდეგ კი ეკლესია საკუთარ ეზოში თავად ააშენა. კომუნისტურ პერიოდში მისი ეკლესიის დანგრევას რამდენჯერმე შეეცადნენ. Mama Gabrielis გარკვეულ პერიოდში მუდამსახურება შეჩერებული ჰქონდა. რწმენის გამო კომუნისტურ პერიოდში იგი ხშირად იდებნებოდა. Mama Gabrieli bolo წლებში სამთავრობო დედათა მონასტერში მოღვაწეობდა, სადაც 1995 წლის 2 ნოემბერს გარდაიცვალა. Იგი საკუთარი ანერძის თანახმად ჭილობში გაახვიეს და მონასტრის ეზოში დაკრძალეს. მისი საფლავი 2014 წლის 22 თებერვალს გაიხსნა. ამჟამად წმინდანის წმინდა ნაწილები სამთავრობოს დედათა მონასტრის ფერისცვალების სახელობის ტაძარშია დასვენებული. Bugün Pravoslav kilsəsi Ata Gabrielin anım gününü qeyd edir. 2 noyabr Gabriel Salosun anım günüdür. Gürcü Pravoslav kilsəsinin sinodu 20 dekabr 2012-ci ildə sinodun icrasında Arximandrit Gabrieli müqəddəs olaraq saydı və noyabrın ikisini onun anım günü kimi təyin etdi. Layiqli Ata Gabriel Salosun şərəfinə adlandırdı. Gabriel 26 avqust 1929-cu ildən adamıdır. O, keşiş olaraq fəaliyyət göstərirdi, ancaq bir müddət fəaliyyətindən uzaqlaşdırılmışdı. Komünist dövründə inancına görə təqiblərə məruz qalıb. Gabriel son illərdə ana monastırında fəaliyyət göstərib. O, 1995-ci ilin noyabrın 2-sində vəfat edib. Monastırın həyətində dəfn edilib. Ახლა კი ვნახოთ რა მნიშვნელოვანი მოვლენებით იყო გამორჩეული 2 ნოემბერი. 1914 წლის 2 ნოემბერს რუსეთმა ოსმალეთის იმპერიას ომი გამოუცხადა. 1926 წლის 2 ნოემბერს ბრიტანეთის სამაუწყებლო კორპორაცია BBC სატელევიზიო მაუწყებლობას იწყებს, რითიც პირველი რეგულარული სატელევიზიო სამსახური ხდება, რომელიც დღემდე მაუწყებლობს. 1959 წლის 2 ნოემბერს ინულის ჰოკეიში პირველად შემოიღეს სახის დამცავი ნიღაბი. მეკარე ჟაკ პლანტისტის სახეში ჰოკეის ჯოხის ჩარტყმის გამო მიყენებული ზიანის შემდეგ. 1965 წლის 2 ნოემბერს ალბანეთის პრეზიდენტმა ენვერ ხოჯამ საბჭოთა კავშირთან ურთიერთობის გაწყვეტის შესახებ განცხადება გააკეთა. მან ქვეყნის ახალ მოკავშირედ ჩინეთი დაასახელა. 1998 წლის 2 ნოემბერს მორისის ჭია ინტერნეტით პირველი კომპიუტერული ვირუსი გავრცელდა, რომელმაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მნიშვნელოვანი ყურადღება მიიპყრო. 1991 წლის 2 ნოემბერს ბართლომე პირველი კონსტანტინოპოლის პატრიარქი გახდა. ინდი ისე კინოაპრან ჰალს ჰადისელერლე სეჩედინის დეიქ. 1914-cü ilin 2 noyabr tarixində Rusiya Osmanlı İmperiyasına müharibə elan edib. 1936-cü ilin 2 noyabr tarixində Britaniya Yayın Korporasiyası televiziya yayınına başlayıb və bugünə qədər 2000 kədəm televiziya xidmət edib. 1959-cu ilin 2 noyabr tarixində buzlu hokey ilk dəfə qapıcı Jacques
toplantıda xokkey çubuğu ilə zədələndikdən sonra üz maskası kimi təqdim edilir. 1965-ci ildə Albaniya prezidenti Ənvər Xoca Sovet İttifaqı ilə əlaqələri kəsdiyini elan edib və Çini ölkənin yeni mütəfəqqi adlandırıb. 1988-ci ildə Morris Worm internetdə yayılan və ictimai yayınların diqqətini çəkən ilk kompüter virüsü olub. 1991-ci ildə 1-ci Bartolome Konstantinopol patriarxı olub. Საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 5543 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსისგან 57 მოქალაქე გარდაიცვალა. კორონავირუსის სტატისტიკა ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. საქართველოში ბოლო 24 საათში COVID ინფიცირების 5543 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსისგან ქვეყნის მასშტაბით 4223 მოქალაქე გამოჯამრთელდა. 57 COVID ინფიცირებული პაციენტი კი გარდაიცვალა. მიმდინარე წლის 2 ნოემბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსით დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 726951 შეადგენს. მათ შორის გამოჯამრთელებულია 669822 მოქალაქე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე კორონავირუსით ქვეყნის მასშტაბით ჯამში გარდაცვლილია 10126 პაციენტი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 5552 çılıq mal qeyd alınıb. Epidemiya vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladım. Süjeti izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 5552 çılıq mal qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 4223 vətəndaş sağalıb, 47 pasiyent isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bu günə dək mühitdə yıllıq mal 726941 təşkil edir. Onlardan 669822 vətəndaş sağalıb, 10136 pasiyent isə dünyasını dəyişib. 33 nəfər karantin rejimində, 6493 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 1103 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Ასეთი გახდათ 2 ნოემბრის მარნეული TV-ის საინფორმაციო გამოშვება. ახალი ამბების დასრულებისთანავე თქვენ წინ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი გელით. მე კეთილი სურვილებით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Bugünlük bu kadar. Sabahın hava prognozu sizi gözləyir. Sağ olun, salamat qalın.